დღეს 22 საათზე. არ აყვეთ ფრაზას, ყველას ხოლმე დაგვიჭერენ. ციხე არ ეყოფათ, ახალ ციხეს ააშენებენ. დამატებულ ციხეებიც აღარ ეყოფათ, მერე ერთ დიდ გალიას შემოავლებენ საქართველოს და ვიქნებით საქართველოს დემოკრატიული პენიტენციური რესპუბლიკა. დამხობას რომ მიპირებდნენ, გადავაბი ხალხი ჩრდილში, ნახევარი ციხეშია, ნახევარი მოლოდინში. დაუძახე მურთაზის ციხეში აღმოჩნდა. დაუძახე პალატას ციხეში აღმოჩნდა. დაუძახე ხაბეჯს ციხეში. რაღაცა გლახად დამიძახე. ოპერატივული საგამოძიებო ღონისძიების შედეგად დავაკავეთ რამდენიმე პირი. ესენი არიან ა.ბ., გ.დ., ე.ვ., ზ.თ., ი.კ., ლ.մ., ნ და სხვები. ჩვენ ვაპირებდით დიდი რაოდენობით ასაფეთქებელი ნივთიერების აფეთქებას თბილისის ყველაზე შემაღლებულ ადგილას, რათა ხელისუფლების დამხობა უფრო ლამაზი და სანახაობრივი გაგვეხადა. წავიდეთ პრეზიდენტის რეზიდენციაში და ავიღოთ ორბელიანის სასახლის გასაღები. რამდენიმე კაცმა ხელით წააქცია ღობე და შევიდნენ ეზოში. აი ეს ღობე ისე ქონდათ დატოვებული, რა ვიცი, ყოველ შემთხვევისთვის თანამშრომლებისთვის შიგნიდან გამაფრთხილებელი აბრაც კი იყო დაკიდებული, ნუ მიეყადოთ, ვიცი. პირველი ეთერი როცა აქ თავი ესე იგი ვიგრძენი, რომ აი რაღაცას წარმოადგენ. მე ისეთი კარგი ვარ, გული თვითონ მიჩუყდება, ქართველი სულ ასე იყო, იყვირებს და მიყუჩდება. პარასკევს ვანოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის სპონსორია ესენსი. გერმანული დეკორატიული კოსმეტიკა და აქსესუარები ექსკლუზიურად PSP-ში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.